Შპს ახალი თბილისი განვითარებადი დეველოპერია, რომელსაც გააჩნია უახლესი ტექნოლოგიები და ფინანსური დამოუკიდებლობა. კომპანია იწყებს უნიკალური კომპლექსური განაშენიანების პროექტის რეალიზებას გლდანის რაიონში. საცხოვრებელი კომპლექსი ახალი გლდანი განთავსდება 2 ჰექტარ მიწის ფართობზე, რომელიც მდებარეობს მეტროსადგურ ახმეტელის მიმდებარედ ქერჩის ქუჩის 6 ნომერში. თანამედროვე საცხოვრებელი კომპლექსი ახალი გლდანი ეს არის ხუთი საცხოვრებელი კორპუსი, 17-19 სართული გამწვანებულ ტერიტორიაზე. მშენებლობის პირველი ეტაპი დასრულებული იქნება 2018 წლის შემოდგომაზე. კომპლექსში ახალი გლდანი გამოყენებულ იქნება ინოვაციური გადაწყვეტილებები, მათ შორის გათბობისა და კონდიცირების სისტემებისათვის აივნებზე გათვალისწინებულია დახურული ზონები. საცხოვრებელი სივრცის მართვის მოქნილი სისტემა საშუალებას იძლევა თავისუფლად მოხდეს ბინის ფართების ვარირება 38 კვადრატული მეტრიდან. და სურვილის შემთხვევაში შესაძლოა ფართების გაერთიანება ისე, რომ ბინების მოსახერხებელი განლაგება შენარჩუნებულ იქნეს. დიდი ფანჯრები, ფართო შუშის აივნები და მოწყობილი ტერასები. ყველაფერი ეს იძლევა საშუალებას ადამიანებმა მიიღონ მაქსიმალური კომფორტი საკუთარი საცხოვრებლისგან. ახალი გლდანის შიდა ინფრასტრუქტურა აერთიანებს ყველაფერ აუცილებელს კომფორტული ცხოვრებისათვის. აქ განთავსებული იქნება საბავშვო და ფიტნეს ცენტრი. ავტომფლობელებისათვის დაგეგმილია ტევადი მიწისქვეშა და მიწისზედა პარკინგები. კომპლექსის ტერიტორია სრულად გამწვანებულია. მოწყობილია საფეხმავლო ბილიკები, დასვენების ზონები, საბავშვო გასართობი და სპორტული მოედნები. მომავალი ბინადმფლობელებისათვის გათვალისწინებულია მოხერხებული ფასდაკლებისა და განვადების პირობები. პროექტი ხორციელდება VTB ბანკის მხარდაჭერით. ერთი კვადრატული მეტრი თეთრი კარკასის ფასი იწყება 450 დოლარიდან. ახალი გლდანი. უნიკალური საცხოვრებელი კომპლექსი. ჩვენი ქალაქის ახალი იერსახე.